Pushkinis skvershi Rusetis მხარდამჭერ აქციაზე რამდენიმე პირის დაკავებისას პოლიციამ ტელეკომპანია Tabulas ჟურნალისტს გადაღების საშუალება არ მისცა. Პოლიციის თანამშრომლებმა ჟურნალისტი ძალის გამოყენებით გაიყვანეს შემთხვევის ადგილიდან. რუსეთის მხარდამჭერი აქცია თბილისის ცენტრში დაპირისპირებით დაიწყო. Აქციას არასამთავრობო ორგანიზაცია დედამიწა ჩვენი სახლია მართავდა. Აქციის მონაწილეები შეერთებული შტატების მიერ რუსეთისა და უკრაინის 11 მოქალაქისთვის სანქციების დაწესებას აპროტესტებდნენ. მათ რუსეთის დროშა გაშალეს და პუტინს მხარდაჭერა გამოუცხადეს. ამერიკა კი გააკრიტიკეს. რუსეთის პოლიტიკის გასაპროტესტებლად კონტრაქციის გამართვას ცდილობდნენ თავისუფალი ზონის წევრებიც, რასაც დაპირისპირება მოყვა. თავისუფალი ზონის ინფორმაციით, პოლიციამ მათი ორგანიზაციის წევრი გიორგი რუხაია აიყვანა, ასევე ცოტნე მამულაშვილი. Ეწინააღმდეგები რუსებს просто აევერიეს ხაში. Ჩემი ქვეყნის მომხრეა. Rata gakaveben. Gaitsis amordo gatakianos ika mankanam qatso. Დღეს თქვენ დაუდეკით რუსეთს გვერდით და სირცხვილი ქართულ პოლიციას. გმირები საქართველოსთვის შეეწირებიან. გეხოდელოთ. მიხეილ სააკაშვილის დაწყებულია ეს ომი, რომელმაც პუტინს ლილიპუტინი უწოდა და ამის გამო დააზარალა ქართველი მოსახლეობა. გვინდა გვეთქვა ის, რომ რუსეთს უკრაინის მიმართ არანაირი არაკანონიერი ქმედება არ განხორციელებინა. ამერიკის, ესე იგი, საელჩოს მიმართავთ, რომელიც ფაქტიურად მართავს წლების განმავლობაში საქართველოს და გეტყვით ახლა, რომ სანამ საქართველოში იქნებიან ნაცვოძრაობა, სანამ საქართველოში იქნება რესპუბლიკელები და ასე შემდეგ საქართველო გააგრძელებს სამწუხარო ტერიტორიების დაკარგვას. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ, არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ორი ვარიანტი უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ან გავაგრძელოთ ამერიკული ინტერესების გატარება და რა დღეში ჩავარდით ჩვენ ყველამ კარგად იცით, ან უნდა ჩვენი ინტერესები დავიკავოთ და შევეცადოთ, რომ საქართველო დაებრუნოს აფხაზეთი და ქერვალის ტერიტორია. ესენი არიან მერაბიშვილის ლაქიები, მერაბიშვილის დამქაშები და ისეთივე აგრესიით, როგორითაც იზრდებოდნენ ამ 9 წლის განმავლობაში, ისე იქცევიან. მეტი არაფერი არაა პრაქტიკულად. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, რომლებიც ფინანსდებიან და აკეთებენ იმას, რითიც გაიზარდნენ, როგორც იქცეოდნენ. როგორც ჩანს, საქართველოში ჯერ კიდევ არის ხალხი, რომელიც ფეხზე დგება და გულზე ხელს იდებს. ეს აპარაკებს რუსეთში, რუსი გმირულად აყოფილი ჯარისკაცების ხსოვნაზე, ეს იყო 2 დღის ყველა ვნახეთ. და კიდე ხალხი, რომელიც დღეს გამოდის ცენტრალურ მოედანზე, საქართველოს დედაქალაქში და ითხოვს ჩვენი რუსეთთან შერიგებას. ის ადამიანი, რომელიც გამოდის რუსეთის დროშით ხელში, იმან არის ის ისტორია, საქართველოს ისტორია. 1811 წლიდან დაწყებული დღემდე. დღეს არც ერთმა ქართველმა არ უნდა მოითმინოს ის, რომ საქართველოში რუსული დროშა თავისუფლების მოედანზე, რომელიც ჩვენი არის რწმენა, რომ თავისუფლება გვექნება, გვიფრიალოს. დღეს რო აგიფრიალებენ ხვალ სახში შემოვლენ, შექმნით და დროშით. Როგორც Tabulas შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურში განუცხადეს, სამართალდამცველებმა ადმინისტრაციული კოდექსის 166 და 173 მუხლებით 3 პირი დააკავეს. მათ ბრალად წვრილმანი ხულიგნობა და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა ედებათ. მოგვიანებით დაკავებულები ხელწერილით გაათავისუფლეს. აღნიშნული პირების სასამართლო პროცესი ხვალ გაიმართება.